იმისათვის, რომ შევამოწმოთ გამოქვეყნდა თუ არა ჩვენი რესურსი, უნდა შევიდეთ ჩვენ სახელსა და გვარზე, ჩამოვშალოთ menu, შევიდეთ view profile. გაიხსნება ჩვენი პროფილის გვერდი, სადაც ჩვენ შესახებ არის ინფორმაცია. აქ არის ღილაკები, ერთ-ერთი ღილაკი არის resources, სადაც შევალთ და როგორც ვხედავ, თუ მანამდე ჩემს რესურსს ეწერა pending approval, აი ამ კონკრეტულ რესურსს უკვე წარწერა აღარ აქვს. ეს ნიშნავს, რომ ეს რესურსი გამოქვეყნებულია პორტალზე. სათაურზე დაწყაბებით გადავალ უშუალოდ ვებგვერდზე, თვითონ პორტალის ვებგვერდზე, სადაც ვნახავ ჩემს გამოქვეყნებულ რესურსს. აქ შეუძლიათ ჩემს გულშემატკივრებს ჩემი რესურსი დაალაიქონ აი ასე. რა თქმა უნდა, ავტორიზაციის შემდეგ. რესურსი გამოქვეყნებულია. ეს ბმული ზემოთ შემიძლია გავაზიარო Facebook-ით, ელექტრონული ფოსტით და ასე შემდეგ.